მოკლე სალმები გაგვეცანი. მე ვარ ლილე ხევცურიანი, 10 წლის შემეკრა. ლილე, სად სწავლობ? ვარსკვლავში. და როგორ სწავლობ ხარ სკოლაში, რომელი საგანი გიყვარს? ოზმენტად მიყვარს ქართული და მათემატიკა. Და კარგად სწავლობ რა მოთხენებს. ბევრი მეგობრები გყავს? კი, საკმაოდ. ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მომღერალი და მოცეკვავე. დაიმახსოვრე. არა, არ შეიძლება. ეხლა არის სიმღერა, ძალიან მოყვარს სიმღერა. სახში თავისუფალ დროს რას ეკეთებ? სახში თავისუფალ დროს ან მღერიან, ან ხატავ. ფესტივალში თუ მიგიღე მონაწილეობა? არა. მე ტელევიზიაში თუ ყოფილი ხარ? ტელევიზიაში არა. ეხლა აქ როგორ მოგწონს? ძალიან კარგია. ძალიან მიხარია რომ მოგწონს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებ ფესტივალზე. მადლობა. ნახვამდის. შორეული წარსულიდან მესმის ხანი ძველი დაბავშვური მონატრები ტირიფებზე მღერი კონკურს-ფესტივალის ავსეთვარე აიშლება ძლები და შემხტალი მოგონება ჩემს გაზაფხულს ქარები კი ე